შეკრიბეს სკოლისა და ბაღის მასწავლებლები, კულტურის სახლისა თუ ბიბლიოთეკის თანამშრომლები და აი ესეთი ცოტათი უნიჭოდ დადგმული სპექტაკლის შემოგთავაზეს მათი თითქოს და შემთხვევითი შეხვედრის არა და კალენდარზე 2023 წელია და აი ეს რაღაც ესთეტიკა აი ამ შეხვედრების მოქალაქეებისა და ხელისუფლების წარმომადგენლების თითქოს არსად არ გამქრალა, არა ლაშა? არსად, ხო, იმიტომ რომ ეს არის რაღაცაირად ისეთი ტიპის კლოუნადა, რომელიც უკვე აღარც სასაცილო აღარ არის და ბუნებრივია რომ აღარც სამჯელო არ ამი აქ რაღაც თვალსა ისეთ, იმიტომ რომ ჩვენ ამაზე გვისაუბრია კიდეც რომ არის რაღაცა ეტაპები ქვეყნის ან საზოგადოების ცხოვრებაში, როდესაც გეცინება, მაგრამ საგანი აბსოლუტოდ არ გულისხმობს იუმორის შემადგენელს. ანუ ისეთი მდაბალი ჟანრია ეს უკვე, რო ხვდება აი ეს რაღაცა საჯარო მოხელე პრემიერ-მინისტრს და აქებს და ისიც ირგებს ამ ქებას და სინამდვილეში ან რა ქებაა ეს, ან ვისთვის არის ეს ყველაფერი? ვიზი ახდენს ეს შთაბეჭდილებას? ვიზი ახდენს, როგორ პირ? Ну, როგორ ჩანს, ეს არის რაღაცნაირად ერთმანეთზე ცდილობენ საბეჭდილების მოხდენას, რომ ანუ ისაჯარო მოხელე რაღაცნაირად საკუთარი სტატუსის გამტკიცება ცდილობს მათ შორის. ამითაც ჯერ ეს ყველაფერი ისევ და ისევ ხო ეს არის რაღაცნაირად საბჭოთა დამღლელი ეთიკა, ინერცია, ხო, აი ცნობილი სიტყვები სტალინის, როდესაც მას გაუკვირდა, როდესაც აბსოლუტურად შემთხვევით წამოუდგნენ ფეხზე ანა ახმატოვას, რომელიც აკრძალული იყო ამერიკელი და ინგლისელი ჟურნალისტები და სტალინის ცნობილი შეკითხვა, რომ ვინ გაუწია ორგანიზება ფეხზე წამოდგომას. Кто организовал вставание, русულად ესე თქვა, ხო? Ну, ვერ დაიჯერა სტალინმა, რომ რაღაცა შეიძლება ყოფილიყო სპონტანური. Да მეთუმეტეს ახლა ანა ახმატოვა, რომელიც აკრძალული გაუქმებული. Აი ეს ორგანიზებულობა, საბჭოთა კავშირი რა იყო? ასეთი ტიპის ორგანიზებულობის ქცევა. Მე ჩემს ბავშვობაში მახსოვს, ხომ სკოლიდან წაგვიყვანეს და ეს ძველი საბჭოთა ტრადიცია. სკოლიდან წაგვიყვანეს. მე ჩემ წიგნშიც წერია ეს, დავწერეს ამბავი და ბევრ ჩემი თაობის და ჩემზე უპროფესებს ხომ მითუმეტეს, იმიტომ რომ ეს აღლუმები, ეს სკოლიდან გარეკვები ბავშვებს ჩვენ მიგვიყვანეს რიტუალების სასახლე იყო ახალ გახსნილი. Да, модиода შევარდნაძე. ჩვენ ვართ ალბათ პირველ ოქტომბრელები, მაშინ ოქტომბრელები გვეთქვა. მე მაშინ სუკანი ბავშვი ვიყავი და ვარჩევდი ნასემ, სუკანი, ლამაზი, გოგონა. ხო, სუკანი, საყვარელი ბავშვი და შევარდნაძისთვის ყვავილები უნდა მიგვეცა. და იხუბლა რაღაცა ჩვენმა ხელმძღვანელმა რომ მოვიდა, არ ვიცი ვინ იყო, დაბრიგებელი არ იყო, ყოველ შემთხვევაში ის შინაგანი პროტესტი ეკრებოდა მაშინ, მაგრამ ახალ შედარებით ახალგაზრდა, ну, რომელი წელი აღარ მო 80 წლები, შედარებით ახალგაზრდა ედუარდ შევარდნაძე მოვიდა. Ჩვენ ვეკვეთეთ ვეცით შევარნაძეს ყვავილებით. არ გამოართვა. მე არ გამომართვა მაიდა მაიც და მე უდიდეს ნუ თითქმის ვიტირე. არ მინდა შევარნაძე, აღარ მინდა ამდენი ყვავილი შევარნაძე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ხომ საბჭოთა წესია ქცევის. საბჭოთა მკოცნელობა, მაშინ არ კოცნიდნენ დიდად. მაშინ ეს ცენტრალური კომიტეტის დიოს კოცნას ვერ შებედავდი. ამას ახლა ვინ გაუბედავდა? აგერ სტალინი ვახსენე და აკაკი ხორავას თავის მოგონებებში უწერია რომ შემხუდა, ხო, არა, ეს თუ კი იქნებოდა პარალელური სიბრტყე, მაოძედუნმა დაუჩოკა კიდეც სტალინს, ეს ცნობილი ამბავია, ხო? ხო, ანუ თანაბარწონოვანი. თანაბარწონოვანი უნდა ყოფილიყო უდიდესი მეტუჩეობა იყო. აქ ახლა ბრეჟნევს ვერ აწყვეტ ცხადია, ახლა ერი კონეკერი იყო ყველაზე მეტად გამწარებული ამ თვალსაზრისით, ისეთ რომ უაღრეს საოცარი ტოლვა ჰქონდა ამ გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკის ხელმძღვანელის მიმართ ბრეჟნევს. ეს ცნობილი, ნუ ცნობილი პლაკატიც კი იყო, იმდენს კოცრიდა ბრეჟნევი კონეკერს, რომ უკვე რაღაცა მაშინ არ იყო ჰომოსექსუალობა გერმანია და ან დამანებეთ, ხო, დამანებეთ, ამი ბოლო მაკოცნინეთ გერმანელს, ეს იყო და ჰელმუტ კოლ. მაგრამ ნუ რისი თქვა მინდა ამით, ახლა ჩვენ კი ვირონიზირებთ, მაგრამ ეს კოცნელობა ალკე ფენომენია შემდეგ, ხო, აი ხორავა ვახსენე და ხორავაც ვერ გაუბედა კოსტა სტალინს, წერს რომ თქვა როდესაც შემთხო ხარზე შევბედეო, ხარზე ვიამბორეო, რომ ლოკალურ როგორ ღმერთს ახლა რაზე ვლაპარაკობთ, ხო? მაგრამ აი ეს უკვე ღარიბაშვილი, უკვე ეს მართლა საინტერესო კოცნებია. მხარი, სტალინი, ერი კონეკერი, ღარიბაშვილი რა. სობჩაკის კოცნების გამახსენდა. სობჩაკის კოცნების როგორ გახსენდა და ჩვენ ხო, თინა კანდელაკს როგორ კოცნის, ხო? კი, ბევრს სხვასაც კოცნის, მაგრამ ნუ ერთ-ერთი თინა. ხო, აი ეს უკვე იუდას კოცნაც აღარ არის. ეს არის რაღაცა დეგრადირებული რაღაცა. ესე თუ აი აღარც მათი კოცნები, მაგრამ არაფერსა და რუსული აღარ მაინტერესებს.
ინტერესებს ამ კუთხით. Საერთოდ, ეხა ღარიბაშვილი კიდე რაღაცა, აი ქართული ფენომენოლოგიის თვალსაზრისით აი ისეთ არის რაღაც საინტერესო. Მაგრამ ნუ ხო, ეს ყველაფერი სინამდვილეში არის იმგვარად სასაცილო, რომ აღარ გვეცინება. Მე მაქვს თავბეჭდილება, რომ საერთოდ აძალებენ ამ ადამიანებს, ან იმიტომ რომ საჯარო სამსახურში ყოფები ილტვიან მშვიდობის და მართლმადიდებლობისთვის მადლობის გადასახდელად ძირითადად და ეს რა თქმა უნდა მათ სავარაუდოდ არ სიამოვნებს და იმ ქალბატონსაც ალბათ ის დრო ერჩივნა როცა წინა ხელისუფლების დროს იქაც აი მაშინ ხალხი ჩხუბობდა ხაჭაპურს ჭამდა დადგმული იყო რომ სანამ სიმღერას დაიწყებდა ჰერიო ბიჭებო იმღერა და ხაჭაპურს ჭამდა და აი ძალით აჭმევენ ხაჭაპურს და ეხლა ძალით ახდევინებენ მადლობას ჩვენ გვჭირდება ქვეყანა სადაც ქვეყნის პრემიერი მართლა სპონტანურად გავა ხალხში და მართლა გადავიღებ როგორ აგინებენ როგორ კოცნიან როგორი კმაყოფილია ვიღაც ანუ კმაყოფილოა როგორ მინდა იცი რომ მართლა გავიდეს ღარიბაშვილი აი დელისის მეტროსთან ამოვიდეს ან რუსთაველის მეტროს და გაისეირნოს მართლა და მართლა კამერამ გადაიღოს ეხა ჩემმა მეგობარმა გააკეთა ვიდეო დაადო აკაკის მოგზაურობა რაჭალე ჩხუმში დაადო ამის ფილტრი ღარიბაშვილის და ტიტრები და გუში მთელი საღამო მაგით ვერთობოდი ღარიბაშვილის მოგზაურობა რაჭალე ჩხუმში და ტიტრები რო ათეს მადლობა აი აკაკი თვლად ასე კარგათაც არ მიუღიათ როგორ ვიგებ აი მართლა რომ დავინახოთ დელისის მეტროსთან ბევრი გაბედა მოქალაქეები რომ მივიდნენ და თავიანთ უკმაყოფილება არ გამორიცხოთ რომ იქაცი იქნება კი ქართველები არიან საკმაოდ არაპროგნოზირებადი და ამით ძალიან მომხიბვლელი ხალხი იმიტომ რომ შეიძლება ნიქეივმა რომ გაიაროს ქუჩის ეხა ხო არ მიივალდა ხო არ ვაჩვენებ რომ მომწონს შეიძლება თქვას ან მოცარტმა რომ ჩამოიაროს მასთან ნაკნა თქვამი კირა ნაითლიზე მე მაგალითად ხო კირა ნაითლის ეხვეწე ავტოგრაფი ხო აი ხო ეგრა გაკლია და მაგრამ შეიძლება პლუს ამას არის აი კარდაკარზე პოლიტიკოსები დადიან ხოლმე მაგდა ყველას კარგად ხდება ზოგი. ანუ ქართულს მაინც უყვარს ეს ტელევიზორში გამოჩენილ ხალხს პოლიტიკოსებს რომ მიეამბოროს და მი მაგრამ იქნებოდა ლანდა. მაგრამ ინდიკატორი არა. მაგრამ ინდიკატორი რადისიც გულწრფელი როდის ხდება ადამიანი თუ მას იმედი აქვს რომ სისტემა ამის გამო არ დააჯილდოვებს ან არ დაშჯის აი მაშინ ხდება ადამიანი გულწრფელი თავის ემოციებში და როგორც ნიდერლანდების ან დანიის პრემიერი შევა მეტროში და ძირითადად ისე ხდება რომ არავის კითხვა არ აქვს იმიტომ რომ ისინი იმ კითხვებზე პასუხს იღებენ წერილობით თუ დაჭირდებათ და დაბალი ჩინოვნიკები და ესე ცენტრალიზებული არა წყალი რატო არ მოდის ვაჟაფშაველაზე პრემიერს არ კითხავ ხა მოწესრიგებულ ქვეყანაში ხო ამიტომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელო პიროვნული თავ მე მაგათ არ მეცინ არ მინდა ვიცინო ამ ხალხზე იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ ესენი ამას აკეთებენ ძალით და ეს არის ძალადობის ერთგვარი ფორმა გასაგებია რომ არ უნდა იკადრო გასაგებია რომ არ უნდა გააკეთო არ უნდა იმუშაო საჯარო სამსახურში უნდა იყო პრინციპული თანმიმდევრული გმირი და ასე შემდეგ მაგრამ ყველა სამის რესურსი არ აქვს ადამიანები ცხოვრობენ სიდუხჭირეში, უმეტესობა სოციალურ დახმარებაზე, ვიღაცა შვილი ყავს, რომელიცაც ეშინია რომ რაღაც და მოკლედ გონია რომ ეს იყო დავალება. თან აი სკოლის და ბაღის მასწავლებლებზე არის რაღაცნაირად ყველა ხელისუფლების დროს უნდა ითქვას, ეხლა ავტომატურად დამხვედრი და მეტაშე და კოორდინატორი და განათლების სისტემა, ანუ პარადოქსი, იქ სადაც ყველაზე დიდი პროტესტი უნდა იყოს ამის აი ამ ხალხს იყენებენ ცირკის მოსაწყობად. ხო, აი ქალბატონი ერთ-ერთი ამას ახლა გადამწყვეტი მუშაობა არ აქვს, ხადია, მაგრამ მაინც მინდა ვახსენო. ერთ-ერთი ქალბატონი იყო, რომელიც მონაწილეობდა ადრე ძალიან პოპულარულ შოუში ნიჭიერში და ხო, ქართულ სუზან ბოილისაც კი შეადარეს და ეს მაშინ ძალიან ბევრმა შეიყვარა ეს ქალბატონი, იქიდან გამომდინარე, რომ პრეცედენტით შექმნა, რომ რაღაცა აი ამ ქალბატონმა თქვა, რომელიც იყო დიასახლისი, მიაღწია წარმატებას, გადადგა ეს ნაბიჯი, გამოვიდა. აი ეს მისი კარიერის ტრანსფორმაცია ხო აი რას ამბობს ამ ქვეყანაზე ანუ ახლა ეს ქალი ხვდება ასე მკოცნელად? ხო, ეს ქალია ზუსტად. ამაზე ვლაპარაკობდით. წეღან ეს ვახსენე. იქ მაშინ იყო მახსოვს მეთქი პრეტენზია, რომ ამ ქალს თვითონ აი ხაჭაპურს ჭამდა და მერე შევიდა და იმღერა და რა არ გვინდა ხავს კონკრეტულად ამ ერთ ქალზე აქცენტი, მაგრამ აქედან ჩანს, რომ ეს არის კიდე გადავდივართ ესტრადის პრობლემაზე, რომ ეს ქალი სუზან ბოილმა გააგრძელა თავის კარიერა იმ შოუს მერე და აქ ყველა ვინც ამ შოუში იმღერა, მერე არ არის საქართველოს ბაზარი მოწოდებული იმისთვის, რომ ადამიანმა სიმღერა
სიმღერი თავი ირჩინოს. Მე მაშინ მომწონდა კულტურის მინისტრი, სიმღერის მინისტრი, რა ვიცი ვინ არიან და არც ეგ არ, ამიტომ ძალიან მინდა რომ ქართული გახდეს საერთაშორისო, რომ ჩვენმა სუზან ბოილებმა იმღერონ. Da, mati artistul nici ar garda ikne sa garibașul nici unicio da hodra. Și intră magasat nici undaro. Oh, am asui suheda, am asat suera ca te pe hai se bune privat. Oh, așa în serial și am cneli, ar da este estetica, da este amagere blobat, rogori, oiem. Da, amagere beli arim holod, da, amagere beli zogroșele, bai host uili, anu ficția, magate tu ți hopala ne televize filmi, pe ura da amagere beli, o suidre, concret uli adamins, concret uraion și stumrobata, ma stai și hodrile halhi. Am tot მაჯერებლობას ჭირდება მოტივაციებისა და ლოგიკის გამართულობა. Ანუ ღარიბაშვილი ახლა რო აკეთებდეს რაღაცას ისეც რომ 1% მაინც დაუშვათ რომ მისი მადლიერი ხალხი არსებობს. Ან მართლა მაგალითად ომი აგვაცხებ. Თუ კი ვინმე ოდნავ მაინც დაინტერესდება ომი როგორ ვითარდება ეს გლობალური ომის პარტია არსებობს თუ არა. ღარიბაშვილს შესწევს თუ არა უნარი საქართველოს ჩართოს ან დაიცვას ომისგან. აი ესეთ რაღაც მაშინ კიდე შეიძლება დაიჯერო რომ უხერხულად გამოხატავენ ხალხს. Რაც იქაც მადლობას უხდიდნენ რომ ომს აგვარიდა. Ხო, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მითი, რომლისაც მე პირადად არ ვიცნობ ეგეთ ცოცხალ ადამიანს, ვისაც ჯერა ომის როეშინი ასეც ბევრს ვიცნობ, მაგრამ ღარიბაშვილი რო აკავებს ახლა პუტინს, რო აქ არ შემოიჭრას, ამის არავის არ ჯერა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ღარიბაშვილს არავინ არ ეკითხება პუტინის აქ შემოჭრას. იმიტომ რომ ამაზე კარგად ეს ხელისუფლებაში ვიცი, კარგად ჭყალებს რუსეთთან, მე მგონი რა ვიცი, საბჭოთა ხელისუფლებაც კი ხანდახა რაღაცებზე პრინციპულობას იჩენდა, ხოლმე ქართული საბჭოთა ხელისუფლება რაღაცებზე უჯანყდებოდა და ესენი არიან აი პოლიგონი რუსული იმის ჰაბი, რუსული ბნელი ეკონომიკისა და რუსული პროპაგანდის აქტესტავენ. Რუსები აქტესტავენ ხოლმე რუსული პროპაგანდა. Პოლიტიკური ბანდა უწოდეს უკვე პრინციპში ევროპარლამენტში უკვე ამ ხარიბაში. ევროპარლამენტის აზრი ხო არ აინტერესებს. მათ აინტერესებს მარია ზახაროვას ვლადიმერ პუტინის და სერგეი ლავროვის აზრი. ამიტომ ევროპარლამენტარები ჩვენ არ გვაინტერესებსო პარტიიდან გარიცხეს თავისი პარტნიორი პარტიიდან, ევროპა ჭირდებათ მათ საგულაოდ და ამერიკა სასწავლებლად და ჩვენთვის საერთოდ უნდათ რომ ჩვენ ისე ყველა დავხვდეთ და მერე იქნება ჩვენ ბოლოს გადავიქცევთ ქვეყნად სადაც კონკურსი გამოცხადდება მარტო მეტაშეებზე. Da, იქნება სამსახური, რომ აი ესენი რაღაცებს რომ გააკეთებენ ტაშის დაკურაზე, ვინ გაივლის აი მეტაშეების კონკურსი და შემქებლების და აი ეს იქნება გამოცხადებული. Და ეხა ხო გეღიმება, მაგრამ რუსეთი მაგალითად უკვე გადაიქცა ქვეყნად, სადაც ნორმალური სამსახური არ არსებობს. ადამიანი შეიძლება მუშაობდეს ენათმეცნიერების ინსტიტუტში, რაღაც ძალიან კონკრეტული გადაშენებული ენის ამბავს იკვლევდეს და გამოაგდონ სამეცნიერო სამუშაოს ჩამოაცილონ. Ეხლა ხომ გონია რომ ჩვენთან ეს გამორიცხვა, ჩვენთან ეს უკვე მოხდა. როცა მუზეუმის თანამშრომლები ამოიყვანეს ლაბორატორიებიდან და გათხრებიდან და იმიდან სამეცნიერო საქმებიდან და გაუშვეს, იმიტომ რომ წულუკიანს უნდა რომ მეტაფიზიკური გახდეს სამყარო, სადაც მეცნიერება, ბიოლოგია, ფიზიკა, არქეოლოგია და ისტორია არ არსებობს და არსებობს მარტო მათი მოკავშირე რაღაცა გაუგებარი მეტაფიზიკური საქართველოს ბედი. Მოკლედ ხო, ნუ რაღაცნაირად ეს არის ისევ და ისევ რაღაც პოტიომკინის სოფლების ცნობილი სხვადასხვა ვარიაციები, ხო? სოფლები რო დაათვალიერებს. Ხო, როდესაც ხო, ეკატერინე მეორეს დაანახეს სახურავები მხოლოდ და მხოლოდ ვითომ სოფლების. აი ეს დეკორაცია. პრინციპში ხო, პრინციპში მოქალაქეს უნდა ეთაკილებოდეს ბუტაფორიად ყოფნა. ბუტაფორიის როლში ხო აკეთება ბუტაფორია. გასაკვირველი. და პირიქით, ამ დეკორაციად არის. Და იყო ყოველთვის. ამიტომ ეს რაღაცნაირად იმგვარი თუ კი არის დაკმეთა ზევიდან ერგება. როგორც ჩანს სამწუხაროდ მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი. ჩვენ ამაზე მუდმივად საუბრობთ. პოლიტიკა არის იმგვარი წესრიგი, რომელიც გულისხმობს შინაარსს. აი თუ კი ასეთ შინაარსზე არის დაკვეთა, სასკურველია ერგება მერე ადამიანების რაღაც ნაწილი აი ამ შინაარსს. ასია საჭირო რა, არაფერს არ კარგავს ასეთი ადამიანი თვითახმით, როდესაც პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილს ხვდება ქუჩაში და აბსოლუტურად ყალბად უხდის მადლობელს. ღარიბაშვილმაც იცის, რომ სამადლობელო არაფერი აქვს, იმ ქალმაც თუ კაცმაც იცის, რომ აბსოლუტურად ტყუილად უხდის მადლობას, მაგრამ ესეთი წესია, აქ ასეთი წესია და რატომაც არა, რა იკარგება ამით. ჭკვიანი
ასე ვთქვათ, საბიუჯეტო მოხელე ცოტა შეაქვს იქვე მდგომ პრემიერ-მინისტრთან ადგილობრივ ხელმძღვანელსაც, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრი წავა და ხელმძღვანელი დარჩება ადგილზე. ამიტომ ასე ვთქვათ, ნიჭიერმა ის საბჭოთა სტილის მოხელემ იქვე უნდა შეაქოს ადგილობრივი რაიკომის დივანიც. ადგილობრივად რა ხდება და პარალელურად ამავდროულად თბილისში ცემენ მიშამშვილდაძეს, რომლის იუმორმაც თურმე დაღუპა საქართველო. რა, ის ხალხი გამწარებული დადის, რომ აი მიშამშვილდაძე ყელში ამოუყვანა რაღაც და ღარიბაშვილის ძალიან მადლობლები არიან. ამას სჭირდება აი ორნიშნა IQ საკმარისი იქნება, ალბათ რომ იხვდე, რომ შეუძლებელია ქვეყანაში, სადაც გამწარებული ხალხი დარბის, გამწარებული იყოს სცენარისტზე, შოუმენზე და ასე შემდეგ და ბედნიერი იყოს და დანახვაზე ცრემლების დიოდეს პრემიერის. ჯერ ისეთი ეგეთი ქვეყანა ბუნებაში არ არსებობს. გეთქვი, ყველაზე კაი ქვეყანები არის სკანდინავიის ქვეყნები, ახალი ზელანდია, აი ვინც ეკონომიკურად და კულტურულად ისე არის მყარად და მოწონთ თავისი ხელმძღვანელობა, ფინეთი მაგალითად, ხო? მაგრამ აიქაც ეხა ცრემლის ზღვა და გულის გადაღეღვა რო აიმე ჩვენი პრემიერი დავინახეთ, არ არსად არ ხდება.